სოფელში რა გააკეთე? ვინა მე სახელმწიფო აკეთებს ამას ვერ შეხი ვერც ვერა. რამდენი გაქვთ შეჭმული? საკრებულოს ამ რეგიონის გაკეთებულა მომისმინე. რამდენია შეჭმული? მომისმინე. ხო, უბრალოდ ხარ. ხო, მომისმინე. გამგებელი ხო. რამდენია შეჭმული? რა გაქვთ გაკეთებული? მომისმინე, არავის არ აქვს თანხასთან შეხების წერტილი. ვერავინ ვერ ეხება. სად წაიღეს ამდენი ტრუბების ფული, სად წაიღეს? ტრუბების ფული ხო, მე რომ მოვედი, მე გეუბნები, წყლის პირველი ეტაპი დასრულებულია, მეორე ეტაპი სად არის წყალი, რატი ეტაპია? ცენტრალური ის არ გაკეთდა წყლის წყალსადენი. ცენტრალური გაკეთებთ. მე ეხლა იწყება, გეუბნები, უწყლოდ ვიხრჩობით. ორწლიანი პროექტი ეხლა ეს უწყლოდ ვიხრჩობით. რა საქართველოში მარტო ეს კი არა, რა გაკეთდა? სად არ არსებობს სოფელო წყალი არ იყო. 3 მილიონი ნახევარი ჟდება. არ არსებობს სოფელო წყალი არ იყო. მომისმინე. მერე ქვების სროლით გვარდება წყალის პრობლემა? ეხლა წყდება წყლის პრობლემა. გზების პრობლემა გადაჭრილია, გარკვეულწილად და გარეგანათების პრობლემას და სხვა სახურავების პრობლემას. განათება არ ამ ყოფილა კაცო სიმნელეშიც ვიქნები, წყალი არა სოფელში უწყლო იქცება მთელი სოფელი. წყალი რო და ჩანს 3 მილიონი ნახევარი, იცი რამდენი ახლა ზემო მთიანი რაიონის წლიური ბიუჯეტია ეს მთლიანობაში და უნდა დაინახო რა რაც კეთებს. სადაც შემოვიდა რომელიმე ოჯახში წყალი? აქვს ვინმეს? არავის არ აქვს კაცო, წყაროები რაც ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტო აქ არ არის წყალი. ერთი ჩვენი პრობლემას ხომ ხედავ, ყველას ერთნაირი პრობლემა გვაქვს. წყალი არ გვაქვს. გზა ნორმალური მაინც არ გვაქვს ჯერჯერობით. ბავშვთა ბაღი ჩვენ არ გვაქვს სოფელში. რა გვაქვს მითხარ? ძირითადად არაფერი არ გაგვაჩნია ისეთი, რომ ჩვენ პრობლემები არ გვქონდეს. ყველაფრიდან პრობლემა გვაქვს. თუ მიმართეთ გამგეობას ამ პრობლემების მოსაგვარებლად? თუ გინდა 100 ჯერ 100 ჯერ ხელი მომაწერიეს მიწის გაფორმებაზე 100 ჯერ მოწმე ჩამაყვანიეს და ი არ გიმიფორმეს და რა მივდე იმაში იმ გამგეობაში მითხარ აბა. რა ვიღას მივმართო? მიმდინარეობს აღმშენებლობა და ეს გაგრძელდება. წყლის პრობლემა, რომელსაც მოსახლეობა მოითხოვს, ეს არის 3 მილიონი ნახევარი მთლიანად ჯდება მეორე ეტაპის დასრულება. დაიწყება წელს პირველი ეტაპი და 2013 წელში დასრულდება და ყველა ოჯახს ექნება წყალი და მოიხსნება ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ. გზასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ეხლა თქვენ მიბრძანდით და ნახეთ თუ რაოდენ მნიშვნელოვანი გზა კეთდება ჯიხანჯურის მიმართულებით, ასევე სტადიონების გაკეთება, მოსაცდელების გაკეთება, სველი წერტილების და სხვა მნიშვნელოვანი და გარეგანათების პროგრამები. ბაღი არ აქვს სოფელში. ბაღი, სხვაგან თქვენ მოიკითხეთ თუ სადმე არის ბაღი იმდენი რამდენი ჩვენთან არის ორი ბაღი.